მოგესალმებით ბატონო თორნიკე, მადლობა მობრძანებისათვის. Რამდენიმე თემას უნდა შევახოთ, თუმცა როგორც აღნიშნე დასაწყისში, საგარეო ველზე რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი იყო გასული კვირის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ყურად საღები და დავიწყოთ ერთ-ერთი უახლესით. ევროკავშირის სანქციების 21 პაკეტში აღმოჩნდა ყულების ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა, თუმცა არის ერთგვარი საპრევენციო პერიოდი. ხომ 6 თვის განმავლობაში ვახსენეთ ისიც, რომ საგარეო უწყება გამოეხმაურა და შეაფასა, რომ ამ გადაწყვეტილებას არ აქვს არანაირი ფაქტობრივი და სამართლებრივი საფუძველი. თქვენი შეფასებით, საქართველოს ხელისუფლების შეფასებით, რა ნაბიჯია ეს, რატომ აღმოჩნდა ეს ობიექტი ასეთი სანქციების, თუნდაც პრევენციული სანქციების ნუსხაში, მიუხედავად იმისა, რომ ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ვიცოდით, თავად ევროკავშირის მხრიდანაც, ჯერ კიდევ მაშინ, როცა მე-20 პაკეტი მზადდებოდა სანქციების, რომ საქართველოსთან აქტიური თანამშრომლობა იყო. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ინტერესისთვის, მივესალმები საზოგადოებას, რაც შეეხება უშუალოდ თქვენ კითხვას, სანამ კონკრეტულად ყულევის ტერმინალის პრევენციულად დასანქცირებაზე გადავიდოდე, მინდა ზოგადად საზოგადოებას შევახსენო, რომ ევროკავშირის აი ამ სასანქციო პოლიტიკას ძალიან ბევრი კრიტიკოსი ყავს და ბევრი კრიტიკოსი ყავს არა მარტო საქართველოში, არამედ ჩვენი ქვეყნის გარეთაც. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო ის, რომ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, მაგალითად ამერიკის სახელმწიფო მდივანი, ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი ძალიან ხშირად ამბობენ იმას, რომ აი ამ სასანქციო პოლიტიკას, თქვათ, არ მოაქვს რეალური შედეგი, რაც შეეხება თავისთავად იმ ფაქტს, რომ ეს პაკეტი არის 21, რიგით 21 პაკეტი, გულისხმობს იმას, რომ რაღაც არ კეთდება სწორად და ესე წვეთობით ხდება, თქვათ, რუსეთის დასანქცირება. ასევე მინდა აუღნიშნო ის ფაქტი, რომ მაშინ, როდესაც საქართველოს, თქვათ, ედავებიან ეჭვის დონეზე და თქვათ, რაღაც აღქმების დონეზე იმას, რომ თითქოს ყულევში რაღაც არამალთზომიერი ხდება, მაგალითად, ბალტიისპირეთის ქვეყნები გახდნენ ერთ-ერთი წამყვანი ექსპორტიორები იმ პროდუქტებისა, რომლებსაც ისინი ტრადიციულად არ აწარმოებენ. ანუ რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ ბალტიისპირეთის ქვეყნები იმ პროდუქტებს, თქვათ, ყიდიან რუსეთში, რომელსაც ისინი არ აწარმოებენ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი რეექსპორტს ეწევიან. აქედან გამომდინარე, მსგავს კონტექსტში, თქვათ, მოუბრუნდე ქვეყანას, რომელიც დანამდვილებით შემილია, გითხრათ, ამ შემთხვევაში საქართველოს გულისხმობ, რომ არანაირ სანქციების გვერდისავლას არ ახდენს, ეს როგორც მინიმუმ არის არაგულსფელი დამოკიდებულება და ორმაგი სტანდარტი. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ აი ამ სანქცირების, თქვათ, პოლიტიკურ და სამართლებრივ კონტექსტს. ნუ სამართლებრივი თვალსაზრისით არის პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ნონსენსი, იმდენად რამდენადაც თუ ყულევში რაღაც კანონსაწინააღმდეგო ხდება, უნდა დასანქცირდეს დღესვე. და 6 თვეში ამოქმედება ჩემთვის უბრალოდ გაუგებარია და სამართლებრივი თვალსაზრისით ნონსენსი არას ნიშნავს. თუ მომავალში მოხდება რამე, მაშინ უნდა დაასანქცირონ, მაშინ, როდესაც მოხდება. სამართლებრივი თვალსაზრისით პრევენციულად სანქციის ზომის გამოყენება უბრალოდ აბსურდია და ვერანაირ კონტექსტი ალბათ უფრო საინტერესოა, რომ ნებისმიერ ურთიერთობას ბოლო პერიოდში საქართველოს და ბრიუსელის ყოველთვის პოლიტიკური კონტექსტი უფრო განსაზღვრავს. ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ალბათ ჩემი შეფასებით აქვს პოლიტიკური კონტექსტი და პოლიტიკური სარჩული, იმდენად რამდენადაც თქვათ, მომაკვდავი რადიკალური ოპოზიციისათვის ეს გარკვეული ტიპის დღის წესრიგის შექმნის მცდელობაა და თქვათ, ხელოვნურ სუნთქვაზე დაერთების მცდელობაა. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვართ ჩვენ საზოგადოებასთან პირნათელი, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვართ ჩვენს პარტნიორებთან პირნათელი და დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ ყულევში არაფერი მართლსაწინააღმდეგო არ ხდება და ყველაფერი კეთდება ისე, როგორც არის საერთაშორისო სტანდარტით დადგენილი. აქედან გამომდინარე, მგონია, რომ ეს თემა ამოწურულია. თავისთავად ის ფაქტი, რომ სასანქციო პაკეტი ამოქმედება 6 თვის შემდეგ, ეს მეტყველებს თავად სანქციების იდეის ავტორზე და არა ყულევის ტერმინალზე. ევროკავშირისა და საქართველოს ურთიერთობა ბოლო პერიოდსაც რომ გადავაბლოთ თვალი, ერთგვარად მიყვება იმ ტენდენციას, რაც აქამდე იყო წლების განმავლობაში შესამჩნევი, თუნდაც ბოლო კვირების, აი მაგალითად თუ გავიხსენებთ ევროპარლამენტის რეზოლუციებს, იგივე EUTOS-ში გაშლილ ფრონტს თუ შეიძლება ასე დაერქვას. 2022 წლის ეს ტენდენცია რაც ჩანდა ევროკომისიის მაღალჩინოსნების განცხადებაშიც
ანუ გრძელდება ეს ტენდენცია თუ აი მაგალითად ის რაც ამ კვირაში მოხდა გერმანიის შემთხვევაში რომ თვეების განმავლობაში, კი წლების განმავლობაში სადავოდ ქცეული როგორც დიპლომატიური ხერხულობამდე მისული განმარტება რაც იყო გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე ეს წაიშალა და ელჩისთვის დაინიშნა რწმუნებათა სიგელების გადაცემის ცერემონია პრეზიდენტთან. ანუ ეს ურთიერთობა ეს კონკრეტული ფაქტი გაძლევთ რაიმე იმის თქმის საფუძველს რომ ის ტენდენცია ერთგვარად იწყებს შემოტრიალებას თუ ჯერ ადრევე ეს ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს პროცესი დაიწყო და ჩვენ შორის ურთიერთობები გართულდა რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ, რუსეთ-უკრაინის ომის კონტექსტში ცდილობენ ევრობიუროკრატები, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა მოვიდეს ჰარმონიზაციაში ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან, რაც თავისთავად ვერ მოხდება, იმდენად რამდენადაც ჩვენ ღიად, გაჭრილად, გულსფელად ვეუბნებით ქართულ საზოგადოებას, რომ ჩვენ ვერ გავხდებით, თქვათ, ამ კონფლიქტში. საქართველოს ვერ იქნება ესკალაციის ადგილი, მოკლედ და კონკრეტულად რომ შევაფასოთ და აქვე მეტი სიცხადისთვის მინდა ვთქვა ის, რომ სხვათა შორის ეს ფაბულა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა 2011 წელს, როდესაც დაარსა თავის პარტია, მაშინ თავის მანიფესტში, როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე საერთაშორისო პარტნიორებს წარუდგინა ღიად და გულსფელად და მან აი ამ 2011 წლის მანიფესტში თქვა, რომ საქართველოს ვერ იქნება ინტერესთა კონფლიქტის ადგილი, საქართველოს ვერ იქნება ინტერესთა შეჯახების ადგილი, საქართველოს არის ინტერესთა თანხმედრის ადგილი, ჩვენ ვთავაზობთ ბიძინა ივანიშვილი თავაზობს როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე ჩვენს პარტნიორებს, რომ საქართველოს იყოს ეკონომიკური ჰაბი, ინტერესთა თანხმედრის ადგილი, პოლიტიკური თანხმედრის ადგილი და 2022 წლის შემდეგ, როდესაც პრაქტიკული საფრთხე შეექმნა ამ ფაბულას, ბატონი ბიძინა ივანიშვილი სათავეში ჩაუდგა ქართული ოსნების პარტიას და პრაქტიკაში დაიწყო თავისი 2011 წლის მანიფესტის განხორციელება. აქედან გამომდინარე, ჩვენ უბრალოდ სხვა გზა არ გვაქვს. საქართველოს ვერავითარ შემთხვევაში ამ კონფლიქტში ვერ გახდება ესკალაციის ადგილი. ჩვენ ვნახეთ მათ შორის ნაციონალური მოძრაობის წევრების ძალიან ხმამაღალი განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს ისტორიული შანსი გახდეს სამხედრო ლოჯისტიკური ჰაბი. ბატონმა დავით საყვარელიძემ თქვა ეს სულ რამდენიმე კვირის წინ. დიახ, მეგობრებო, ნაციონალური მოძრაობა თავაზობს ქართულ საზოგადოებას და ჩვენს პარტნიორებს, რომ საქართველოს იყოს სამხედრო ლოჯისტიკური ჰაბი და ესკალაციის ადგილი. ბიძინა ივანიშვილი, ბატონი ირაკლი კობახიძე და ქართული ოსნების გუნდი ვთავაზობთ, როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ საქართველოს იყოს ეკონომიკური თანამშრომლობის ადგილი, პოლიტიკური თანამშრომლობის ადგილი, ინტერესთა თანხმედრის ადგილი, დაკავშირებადობის თვალსაზრისით იყოს საკვანძო სახელმწიფო, ეს არის ჩვენი სტრატეგიული ხედვა. ამას ჩვენ ვამბობთ 2011 წელსაც და ამას ჩვენ ვამბობთ 2021 წელსაც. ეს ესე იქნება და ამას ვერ გადავხედავთ. ეს რომ საქართველოს იქცეს დაკავშირებადობის ჰაბად, ეკონომიკური ინტერესების გზაჯვარედინა და აი ამ მიზნით საქართველოს მიერ წარმოებული მცდელობა წარმოოს მულტივექტორული პოლიტიკა და გააფართოვოს ეკონომიკური თუ პოლიტიკური კავშირები, მაგალითად აღმოსავლეთით, ეს ასევე იმსახურებს κρიტიკას, როგორც იგივე ევროკავშირიდან, ისევე თქვენი შიდა ოპონენტების მხრიდან. და აი ამაზეც ვისაუბროთ. ეს არის სწორედ ამას ვამბობთ. ჩვენ როდესაც კონკრეტულ თქვათ წუხილებს გამოვთქვათ, ამ ყველაფერს აქვს თავისი შინაარსი. როდესაც ვამბობთ, რომ ეს არის არაგულსფერი დამოკიდებულება და ორმაგი სტანდარტები, ამას აქვს კონკრეტული შინაარსი და კონკრეტული პოლიტიკური მდგენელი. ჩვენ ვამბობთ, რომ ევროკავშირი, როდესაც ჩვენ საყვედურობს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ჩინეთთან თუ შუა აზიასთან ურთიერთობებს ვაღმავებთ, თავად ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ერთი მეორეს მიყოლებით ჩადიან ამ ჩინეთის პრეზიდენტთან და ცდილობენ რომ გააფორმონ ღრმა და ყოლისმომცველი თანამშრომლობის შეთანხმება, სტრატეგიული თანამშრომლობის შეთანხმება. ჩვენ ეს ყველაფერი წინსწრებით გავაკეთეთ. იმდენად რამდენადაც ჩვენ გაცხადებული სტრატეგიული ხედვა გვაქვს 2011 წლიდან. ეს არ დაწყებულა არც გუშინ და არც დღეს. ეს ესე იყო მას შემდეგ, რაც დაარსდა ქართული ოსნების გუნდი. რაც შეეხება გერმანიასთან დაკავშირებით მკითხეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ევროკავშირის წევრობის კანდიდატ ქვეყანას, კანდიდატი ქვეყანა ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ევროკავშირის ერთ-ერთი წამყვან ეკონომიკასთან, გერმანიასთან ურთიერთობას და რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ
მოწადინებული რომ გერმანიასთან ურთიერთობები გავაღრმავოთ, მაგრამ თქვენ გახსოვთ რომ გერმანიას ყავდა საქართველოში ელჩი პიტერ ფიშერი, რომელმაც აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ საქართველოსა და გერმანიას შორის ურთიერთობები გაუარესებულიყო და გართულებულიყო. რაც შეეხება მხოლოდ ფიშერის როგორც ელჩის დონეზე გეტყვით, დიახ, ის აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებდა. საკითხებია, ისინი რაც ქმნიდა დაუშვათ პრობლემურ ურთიერთობას. მე გეთანხმებით გარკვეულწილად იმაში რომ ეს არ იყო მხოლოდ ელჩი ფიშერის ვთქვათ ინიციატივა და რა თქმა უნდა ამას ექნებოდა თავისი ღრმაფესვები, მაგრამ კონკრეტულად ელჩი ფიშერი ყოველჯერზე არღვევდა დიპლომატიურ მანდატს და ერეოდა ქართულ პოლიტიკურ პროცესში და ეს არაერთხელ ნახა ქართულმა საზოგადოებამ ბატონი ფიშერი ესწრებოდა სასამართლო გადაწყვეტილებას, სასამართლოებს ესწრებოდა აქციებს რუსთაველის გამზირის აქედან გამომდინარე ეს იყო ძალიან უხერხული ვთქვათ მდგომარეობა საქართველოსა და გერმანიას შორის. ჩვენ ახლა გვაქვს ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველი, ჩვენ ვხედავთ რომ საქართველოს ელჩმა გერმანიაში რწმუნებათა სიგელი გადაცა გერმანიის პრეზიდენტს, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრომ, გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრომ, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, განაახლა ინფორმაცია საქართველოსთან დაკავშირებით, ეს იძლევა გარკვეული ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველს და რა თქმა უნდა ჩვენ ვართ მზად რომ გერმანიასთან ურთიერთობები გადავტვირთოთ და ჩვენი ესე ვთქვათ, გამორჩეული სტრატეგიული პარტნიორობა კიდევ ერთხელ. კი ბატონო, დაველოდოთ, როგორ წარიმართება ეს პროცესები. ეხლა შიდა პროცესებზე გადმოვინაცვლოთ, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი ცხელი დისკუსიის თემაა, რამდენიმე საკითხი. მიმდინარე კვირას ერთ-ერთი მთავარი თემა პოლიტიკურ დებატებში და დისკუსიაში გახდა ზღვარი კრიტიკას და შეურაცხყოფას შორის. აი სიძულვილის ენაზე პასუხისმგებლობის გამოდამდგარი სასამართლო გადაწყვეტილებები თქვენი პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან შეფასდა როგორც ვთქვათ გამოხატვის თავისუფლებაზე თავდასხმა და თავისუფალი სიტყვის შეზღუდვა და ეს მორიგი მწვავე კრიტიკის საბაბად იქცა. რა არის თქვენი შეფასება ამაზე ის მიზანი და შედეგი, რაზეც იყო გათვლა მაშინ, როდესაც დაანონსდა სიძულვილის ენასთან ბრძოლა, დღეს რა სურათიც მივიღეთ, არის თუ არა ეს შედეგი? კი ბატონო, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ სამართლებრივი თვალსაზრისით რომ განიმარტოს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს სხვა ადამიანების შეურაცხყოფას, სიძულვილის ენის პროპაგანდირებას კამპანიურად და არავითარ შემთხვევაში არ გულისხმობს სხვათა და სხვა ადამიანების რელიგიური მრწამსის შეურაცხყოფას. აქედან გამომდინარე ცდილობს რადიკალური ოპოზიცია რომ ამოეფაროს სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების სტანდარტს, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს სტანდარტი არ არის ჩვენი მოგონილი, ეს სტანდარტი დააწესა ევროპის ადამიანის უფლებათა სტრასბურგის სასამართლომ, აქედან გამომდინარე ამ თვალსაზრისით, ანუ სამართლებრივი თვალსაზრისით ბრალდება, რომელსაც ისინი აყენებენ, არის საფუძველს მოკლებული, რაც შეეხება ამ ყველაფრის პოლიტიკურ მდგენელს, რა თქმა უნდა, საქართველოში რადიკალური ოპოზიცია ყოველდღიურ რეჟიმში, მათ შორის 2016 წლიდან და ეს არ დაწყებულა გუშინ და დღეს, 2016 წლიდან ცდილობენ რომ პოლიტიკური პროცესის რადიკალიზაცია მოახდინონ და პოლიტიკური ტემპერატურა რაც შეიძლება მაღლა წამოწიონ, რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი მიზეზები, იმდენად რამდენადაც დემოკრატიულ პროცესში, ანუ არჩევნების გზით და ელექტორალური თვალსაზრისით მათ არანაირი შანსი არ აქვს არჩევნებში გამარჯვების და ისინი ცდილობენ რომ პოლიტიკური პროცესის დუღილის ტემპერატურა მუდმივად იყოს მაღალი და შემთხვევითობის პრინციპით ქუჩაში შეეცადონ პროცესების ესკალაციას და ესე მოახდინონ, თქვათ, ძალაუფლების ხელში ჩაგდება. რა თქმა უნდა, ამასაც ისინი ვერ შესწებიან და სწორედ ამიტომ შეიქმნა ეს დეპარტამენტი სიძულვილის ელის წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით, რომ იქნებ როგორმე საჯარო სივრცეში გაჯანსაღდეს სიტუაცია და გარკვეული ტიპის ურთიერთობების ჰიგიენა დაწესდეს, რომ დაეტყო ეს საჯარო სივრცე. არ შეიძლება ადამიანები გამოხატავდნენ ერთმანეთის მიმართ ამ დოზით სიძულვილს, არ შეიძლება ადამიანები საყოველთაო სიყვარულის ობიექტებს ან საყოველთაო ავტორიტეტებს, მათ შორის ისტორიულ პერსონებს საჯაროდ და კამპანიურად ესხმოდნენ თავს. და არ შეიძლება რომ ამ ყველაფერს არ კონდეს სახელმწიფოს ამ ყველაფერთან დაკავშირებით არ კონდეს რეაგირება. სწორედ ამიტომ შეიქმნა ეს დეპარტამენტი. მე ვფიქრობ, რომ ეს დეპარტამენტი ძალიან ეფექტურად მუშაობს, იმდენად რამდენადაც როგორც
ირკვევა მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული ამ თვალსაზრისით სიტუაცია. Რა თქმა უნდა, უკანასკნელ პროცესებს, რომელიც ქვეყანაში მოხდა, მაგალითად, ეხა შეიძლება გავიხსენოთ ეს თავდასხმა, არის გარკვეული ტიპის მიზეზშედეგობრივი კავშირი ამ ყველაფერში. Რა თქმა უნდა, ნებისმიერ ტიპის ძალადობა და თავდასხმა დასაგმობია და რა თქმა უნდა, გმობთ ჩვენ ამ ყველაფერს. ეს კიდევ ერთი მიმართულებაა, კი, რომ შესაძლოა ეს ბევრი მოქალაქისთვის არ იყოს მოსაწონი, მაგრამ აქ არის არგუმენტი, რომ ეს იყო ხუმრობა. და აი აქ როგორ უნდა ან სახელმწიფოს როლი რა არის, ან საზოგადოების როლი რაში შეიძლება გამოიკვეთოს იმისთვის, რომ ანუ ერთგვარად ეს ზღვარიც დასული იყოს, რომ რაღაცნაირად ან რელიგიურ გრძნობებს, ან საზოგადოების ერთი ნაწილისთვის პატივსაცემ პირებს არ შეეხოს, სხვა ცუდი ხუმრობის სახით და მეორე მხრივ არ ხდებოდეს ფიზიკური ანგარიშწორება. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ მე როგორც სახელმწიფოს წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ვგმობ ნებისმიერ ძალადობას, მით უმეტეს ფიზიკურ ძალადობას და რა თქმა უნდა სახელმწიფო მოწოდების სიმაღლეზე დგას და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ეს პიროვნება უკვე დაკავებულია, რომელმაც კონკრეტული ძალადობრივი ფაქტი ჩაიდინა და ეს კონკრეტულად აი ამ ბოლოდროინდელ ფაქტს არ ეხება. ზოგადად პოლიტიკური კლიმატი არის შექმნილი ისეთი სახელმწიფოში რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, რომ არ არსებობს არაფერი წმინდა მათთვის, არ არსებობს არაფერი ხელშეუხებელი მათთვის. ამასაც რა თქმა უნდა აქვს კონკრეტული მიზეზები. რა თქმა უნდა, ისინი ცდილობენ, რომ ქვეყანაში არ იყოს არც მორალური ავტორიტეტი, თქვათ არც ისტორიული ავტორიტეტი, რომელსაც კონკრეტულ კრიტიკულ მომენტში საზოგადოება გაყვება, ან საზოგადოება მორალურ კომპასად გამოიყენებს. ეს გასაგებია ჩემთვის და ეს პოლიტიკური ამოცანა ნათელია უბრალოდ. მე მინდა ყველას უთხრა, რომ აუცილებლად სახელმწიფო შეასრულებს თავის ფუნქციას, აუცილებლად სახელმწიფო დაიცავს ყველა ჩაღრულს უბრალოდ თვითონაც უნდა ნახონ ამ ყველაფერში მიზეზშედეგობრივი კავშირი და უნდა როგორმე შეეცადონ, რომ თავისი ხუმრობები, თავისი ვთქვათ კრიტიკა, რომელსაც ისინი არიშურებენ, რა თქმა უნდა, კრიტიკა აუცილებელია, მაგრამ კონკრეტულ ფარგლებს უნდა ადამიანურ და ცივილიზებულ ფარგლებს უნდა დაუბრუნდეს ეს ყველაფერი არ შეიძლება ლანძღვა და ქინება ერთგვარი იზოლებითი მექანიზმი არის ამის გამოსწორების ერთ-ერთი გზა, ბატონ თორნიკე. რა თქმა უნდა, გარკვეული ტიპის სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული ტიპის პრევენციული ღონისძიებები აუცილებელია. ეს არ არის ჩვენი მოგონილი, ეს არის ევროკავშირის წამყვანი სახელმწიფოების საუკეთესო პრაქტიკა. ესეა გერმანიაში, ესეა საფრანგეთში, ესეა დიდ ბრიტანეთში. ეს არ მოგვიგონია ჩვენ. ეს ჩვენ ეხლა დაგვჭირდა, იმიტომ პოლიტიკური დუღილის ტემპერატურა იმდენად აიწია რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, რომ რაღაც შემხედრე ნაბიჯი რომ არ გადაგვედგა, უბრალოდ გამორიცხული იყო. და ეს ყველაფერი ჩვენ გადმოვიღეთ გერმანიის, ბრიტანეთის და საფრანგეთის მაგალითით. არ გეგონოთ რომ ეს ჩვენი ნოუ-ჰაუა. ეს ევროპაში ძალიან აპრობირებული მეთოდი არის. გასაგებია. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი თორნიკე ფაღავა გახლდათ ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა.